საჩხერეში ნებაყოფლობითი რეზერვის პროგრამის მონაწილეები დაბრუნდნენ ახალი გადამზადებულმა ასეულმა სენაკის სამხედრო ბაზაზე 4-დღიანი სწავლება გაიარა, რა დროსაც 93 ადამიანმა იარაღის დაშლა, აწყობა და სროლა ისწავლა რაიონულ პოლიციაში თითოული მათგანის სახელზე გაფორმებული იარაღი ინახება, რომლებსაც ისინი საჭიროების შემთხვევაში სოფლისა და რაიონის დასაცავად მიიღებენ. რეზერვისტების დაბრუნების აღსანიშნავად ერთ-ერთ რესტორანში ბანკეტიც გაიმართა, რომელზეც რაიონის გამგეობის წარმომადგენლებიც მივიდნენ. Ravitar politikuri masarekheba es imats gagzeldeba rats aunda igoso es rezervi rats politika rats aunda sheitsvalos mains gzeldeba es aris soplis dats rogorc vitsi restoranshi agnishnit kei restoranshi agnishnit dan qelani daestren am kei კი. გამგეობიდან არისტრებოდნენ ამ რესტორანში. გამგეობიდან აცილებს იმის. მოგძანდნენ, იყვნენ 100-მდე რეზერვისტამდე. იქ იყვნენ და იყვნენ 107-მდე.